ბათუმით თბილისის საერთაშორისო კლასიკური მუსიკის რიგით მე-12 ფესტივალი ხამის სერენადები კორონავირუსის პანდემიით განპირობებული რეგულაციებისა და სოფლიოში არსებული საფესტივალო გამოცდილების გათვალისწინებით წელს განსხვავებული ფორმატით მაყურებლის გარეშე გამართა. Თუმცა მან კლასიკური მუსიკის მოყვარულებს არც ამჯერად დასწყვიტა გული და კონცერტების ნახვისა და მოსმენის საშუალება ონლაინ პირდაპირ ეთერში მისცა. ახლა უკვე ფესტივალმა ბათუმიდან თბილისში გადმოინაცვლა და ერთგულ მსმენელს საკონცერტო საღამოებზე კლასიკური მუსიკის შედევრებთან ერთად თანამედროვე ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებების პრემიერები შესთავაზა. დასრულდა თბილისური ნაწილის გახსნითი კონცერტი. Მე მგონი რომ ძალიან საინტერესო ინტერპრეტაციები მოისმინა მსმენელმა. Მე მგონი რომ მაყოფილი დარჩება როგორც მოყვარული ასევე მაღალი კლასის პროფესიონალები. Მართლაც დიდი პატივია ჩემთვის დღევანდელ დღეს ლიანა ისაკაძის ფესტივალში მონაწილეობის მიღება. Ნამდვილად ყველაფერი ფანტასტიკურად ჩატარდა რა ჩვეულებრივად. განსაკუთრებულად უსმენდი რადგანაც ეს კონცერტი გაწერილი იყო ამ ფესტივალისთვის ვატო მაჭევრიანის დაკვეთით. Სპეციალურად რომ ჩემ შვილს შეესრულებინა და ეს ძალიან ისეთ მაძლევდა ისეთ ზალას და როგორ თქვა რომ რაღაცა უნდა ყოფილიყო ისეთ საინტერესო და რა ვიცი არ ვიცი როგორ გამოვიდა მაგრამ მე რაც მოისმინე, მე მაყოფილი ვარ. საღამოში მონაწილეობა კამერულმა ორკესტრმა, საქართველოს ვირტუოზები, მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანმა, ასევე პიანისტებმა ლიზა ჩხაიძემ და ელენე შავერზაშვილმა მიიღეს. ფრანც იოზეფ ჰაიდნის სერენადა, ჯიმშერ ჩხაიძის სენტიმენტები, ედვარდ გრიგის ორი ელეგიური მელოდია, ვახტანგ მაჭავარიანის კონცერტინო, ეს ის არასრული ჩამონათვალია, რომელიც თბილისში გამართულ კონცერტზე გაჟღერდა. ველრიქში მე როგორც დირიჟორს მინდა ვთქვა ორკესტრზე და ძალიან კმაყოფილი ვარ ორკესტრით. ასევე ძალიან კმაყოფილი ვარ შემსრულებლებით და მით უმეტეს რომ აი ლიზა ჩხაიძემ ასე კარგად დაუკრა ჩემი კონცერტი. ძალიან დიდი მადლობა ღამის სერენადებს. ეს არის უკარგესი ფესტივალი და ძალიან დიდი წარმატებით შედგა ეს პირველი თბილისის კონცერტი. პირველ რიგში ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო. დღევანდელმა კონცერტმა ნამდვილად ძალიან წარმატებით ჩაიარა. ძალიან კმაყოფილი ვარ, დარწმუნებული ვარ, რომ ლევს მოეწონებოდა. მამაჩემის კმაყოფილია ავტორი გოგა შავერზაშვილი. Და ძალიან მადლიერი ვარ ამ ორკესტრის და ბატონი ვატო მაჭავარიანის. იყო ახალი ტექნიკურად რთულად შესრულებელი და საპასუხისგებლო სამუშაო. იყო გენიალური შესრულება ძალიან ლამაზი კლასიკური ნაწარმოების. ფესტივალზე, რა თქმა უნდა, ალბათ ყველას მენია და ეს არის ძალიან ცნობილი ადამიანის დაფუძნებული ძალიან ცნობილი მუსიკალური აქტი. აქვე შეგახსენეთ, რომ საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადები 1982 წელს აფხაზეთში დაარსდა. ფესტივალის დამაარსებელი ლიანა ისაკაძე გახლავთ. და ბოლოს, კლასიკური მუსიკის მოყვარულებს გეტყვით, რომ ფესტივალი ღამის სერენადები 4 სექტემბერს დასრულდება.